საქართველოს პარლამენტმა საპარლამენტო ღიაობის 2018-2019 წლების სამოქმედო გეგმის ვალდებულებების შემუშავება დაასრულა. ვალდებულებები პარლამენტის მიერ გაეროს 2030 წლის მდგრადი განვითარების მიზნების დღის წესრიგის შესრულების ხელშეწყობას და მონიტორინგს მოიცავს. ასევე მოქალაქეთა წინაშე ანგარიშ ვალდებულებების გაზრდა, საპარლამენტო დემოკრატიის შესახებ საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას და მთავრობის საქმიანობის ღიაობას. საპარლამენტო ღიაობის 2018-2019 წლების სამოქმედო გეგმისთვის შეთავაზებული იდეები შვიდ ქალაქში გამართული საჯარო კონსულტაციების დროს შეკრავდა. დავამტკიცებთ ღია მართლობის საპარლამენტო ღიაობის მესამე სამოქმედო გეგმას და ასევე განვიხილავთ მეორე სამოქმედო გეგმაში გეგმის ფარგლებში განხორციელებულ ცვლილებებს, როგორიც იყო თუნდაც ის, რომ თითოეულ კანონპროექტზე მოქალაქეს გაუჩნდა კომენტარის გაკეთების ფუნქცია და ასევე პარლამენტს გაუჩნდა ვალდებულება, რომ ამ კომენტარებზე უკავშირი მოახდინოს, ასევე პეტიციების ელექტრონულად წარდგენის საშუალება გაჩნდა მეორე სამოქმედო გეგმის ფარგლებში. ჩვენ ახლა დავიწყებთ მესამე სამოქმედო გეგმაზე მუშაობას. ეს კიდევ უფრო მეტ ღიაობას შეუწყობს პარლამენტის ხელს, ასევე პარლამენტის საზედამხედველო ფუნქციის გაძლიერებას და ანგარიშ ვალდებულებების გაძლიერებას პარლამენტის. პარლამენტი ახლა უკვე იწყებს მესამე სამოქმედო გეგმაზე მუშაობას. წინა სამოქმედო გეგმა ფაქტობრივად შესრულებული არის, დარჩა რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი ვალდებულება, რომელიც უნდა განხორციელდეს. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, ეს მოხდება. მაგალითად, ეთიკის კოდექსის მიღება საბოლოოდ შესაძლებელი გახდება ამოწევის პარლამენტის პირობებში. ესა ძალიან მნიშვნელოვანი ვალდებულება, რომელიც აიღო პარლამენტმა და იმედი გვაქვს, რომ ბოლომდე მიიყვანენ ამას და იმედი გვაქვს, რომ ახალი სამოქმედო გეგმას, რომელიც ახლა განიხილება, იქნება ამბიციური და შესატყვისი იმ მაღალი სტატუსის, რომელიც აქვს საქართველოს როგორც პარტნიორობა ღია მართლობისათვის თავმჯდომარე ქვეყანა სამ წელს. აქ არის საკმაოდ ამბიციური და კარგი ვალდებულებები, რომლებიც პასუხობს ღია მართლობის პარტნიორობის, ანუ OGP-ის ძირითად პრინციპებს, რაც არის გამჭვირვალობა, ინფორმაციის ხელმისაწვდომობა, მოქალაქეთა ჩართულობა, ტექნოლოგიების და ინოვაციების ხელშეწყობა. ვალდებულებები განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ისეთ საკითხებზე, როგორიც არის პროაქტიულად ინფორმაციის გამოქვეყნება, პარლამენტის ვებგვერდზე სხვადასხვა სახის ინფორმაციის გამოქვეყნება. და საქართველოს შემდეგ რა ხდება?